ჭადრაკში ხაშურის მუნიციპალიტეტის ჩემპიონატი გაიმართა. შეჯიბრებას ახალგაზრდულმა სივრცემ უმასპინძლა. გამოვლინდნენ გამარჯვებულები და გადაეცათ შესაბამისი პრიზები. ორგანიზატორების განცხადებით, ტურნირები სამომავლოდაც ჩატარდება. ხაშურის მუნიციპალიტეტის ინიციატივით უკვე მესამე წელია ტარდება ხაშურის პირველობა ჭადრაკში. ძალიან გვიხარია, რომ სპორტის ეს სახეობა ხაშურის მუნიციპალიტეტში ესეთი პოპულარული ხდება. წარმოდგენილია ყველა ასაკის მოთამაშე, დაწყებული 8 წლიდან ზემოთ. არის დიდი მზაობა, დიდი მოლოდინი, დიდი სიხარული, დიდი განწყობა, კარგი განწყობა იმის, რომ ბევრი გამარჯვებული გვყავდეს, გვაქვს საუკეთესო პრიზები. ხაშურელი ბიზნესმენები დაგვიდგნენ მხარში და მათ დიდი მხარდაჭერა გამოუხატეს ამ კუთხით ჩვენს ნორჩ მოთამაშეებს, ასე რომ ითამაშეთ, გელოდებით, ეს არის ტრადიცია, რომელიც კაცობრიობად გაგრძელდება. ძალიან კარგია, რომ ეს ტრადიცია, ამ ტრადიციას ჩაეყარა საფუძველი ქალბატონი ნინოს, ესე ასე ვთქვათ, მეოხებით მოვახერხეთ ამ ტურნირების ჩატარება და მერია აქტიურად, მერია სასპორტო სკოლა და კულტურის განყოფილება მეორე კიდე საკრებულო, აი ამით მეთაურობით და მეოხებით მოხერხდა ტურნირების ჩატარება. ეს ძალიან კარგი ტრადიციაა, დიდი აჟიოტაჟით მოელიან ბავშვები ტურნირის ჩატარებას, როცა ელოდებიან ყოველთვის და ძალიან კარგია, რომ დავიწყეთ, რაც მთავარია. მე მიყვარს ჭადრაკი და დავდივარ აი ამ ტურნირებზე. პირველი ხელი მოვიგე და ესე მინდა გავაგრძელო.